ჩემი ძირითადი საქმიანობა არის მესაქონლეობა და ანუ მაგის გულისთვის მოვდივარ ბახმაროში. დილით წავიყვან ძროხებს საბალახოდ. მერე მოვდივარ ცხენს ვაჭმევ, ვამზადებ დოღისთვინაც. და ეგრეა ერთი დღე რა. ცხენი, ძროხა და ეგ. მე ვარ მურადი გორგაძე, 23 წლის. ძალიან მაგრად მიყვარს მთა ზოგადად. პრინცი ჩემთვის ძალიან მაგარი ცხენია, ყველაზე საუკეთესო ცხენია და რავი, კარგი ცხენია რა ერთი სიტყვით. სტაფილო უყვარს ძალიან მაგრად. ჭამა, ვარჯიში, მდინარეში, სეირნობა, რავი, ყველაფერს ვაკეთებ, რაც ანუ მჭირდება ცხენს, რომ იყოს კარგ ფორმაში. რავი, მიყვარს რა ცხენთან კომუნიკაცია და შეხება და პროსტა ესე რომ ვთქვათ, უფრო დიდ მოტივაციას მაძლევს, უფრო შემდეგში რომ უფრო მაგრად ვიყო და უფრო კარგად მყავდეს ცხენიც და უფრო კარგ ფორმაში ვიყოთ ორთავ. ანუ მაქვს ესეთი ტრადიცია, დოღის წინ დღეს გადავდივარ ჩემ მეზობელ სოფელში, ჩემ დასთან ზორტიყელში, სადაც გვაქვს ტრადიცია რომ ვსადილობთ ერთად და მერე ისინი მოდიან ჩემ საგულშემატკივროდ დოღს. ძალიან კარგი ცხენია, თვინიერია, მაგრამ ანუ დოღის დროს არის გიჟი, გადარეულია, რავი, ესე რომ ვთქვათ, ძნელად ჩერდება რა. ვმონაწილეობ დოღში 12 წლიდან და ანუ ამ ხნის განმავლობაში მაქვს მხოლოდ ორი წაგება. ეგეც მაშინ ყველაზე პატარა მე ვიყავი, როცა ანუ ვიღებდი ეგრე მონაწილეობას და რავი, მის მერე კი ვარ კიდე ეხა მაგ სპორტით დაკავებული. გასულ წელს ვერ მოვიგე სამწუხაროდ, მაგრამ იმის წინა წლებში კი მოვიგე ყოველთვის. ცხენი ისე შემიყვარდა, რომ არ მგონია, რომ მთელი ცხოვრება მოვცილდე ცხენს, ესე რომ ვთქვათ, და ყოველთვის მეყოლება ცხენი და რავი, ყოველთვის ვიქნები მთაში.